ყოფილი პატიმარი ერთწლიან დუმილს არღვევს, ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული გი აბდალაძე ციხეში ყოფნისა და ჩვენების მიცემის ისტორიას იხსენებს. აბდალაძე ჰყვება, რომ ჩვენება ზეწოლისა და იძულების შედეგად მისცა. ფოტოგრაფის მტკიცებით აღიარებითი ჩვენება კუდის თანამშრომლებმა. მათ შორის დავით დევნოზაშვილმა დააწერინა ეს კი, ის დევნოზაშვილია, რომელიც გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტს 2009 წელს აშანტაჟებდა. აბდალაძე იხსენებს, რომ ჩვენების მიცემაში კუდის თანამშრომლები ეხმარებოდნენ და სთხოვდნენ, ეღიარებინა, რომ მისი ჯაშუშობა ცხინვალიდან იწყებოდა. ფოტოგრაფის ვარაუდით, მისი დაპატიმრების რეალური მიზეზი 2011 წლის 26 მაისს გადაღებული ფოტოებია. ისეთ სიტუაციაში ვიყავით, როდესაც დავწუნდი, რომ უშუალოდ სააკაშვილი, ადეიშვილი და მერაბიშვილის გადაწყვეტილება იყო ჩვენი დასჯა. იმის გამო, რომ ჩვენ რეპორტაჟი გავაკეთეთ, რომელიც გავაგზავნეთ უცხოურ გაზეთებში, ვისანაც თანამშრომლობდით წლების განმავლობაში. და ეს რეპორტაჟი გავცელდა. მე დავწუნდი ერთნაირად, რომ სისტემა არის შექმნილი ისეთი, რომლის სათავეში დგას ის ადამიანი, რომელიც ამას ყველაფერს აკეთებს. შემსრულებლები ყავს, ანუ სცენარის შემსწორებლები ყავს რა, ანუ ადეიშვილი და მერაბიშვილის სახით. და შემსრულებლები უამრავი ადამიანები არიან, ის ადამიანები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ციხის კადრებში. ეს მონსტრი იკვებება სიჩუმით, ადამიანების სიჩუმით. და რაც მეც გაჩუმდება ადამიანი, მით უფრო გაძლიერდება მონსტრი.